პარალელურად თბილისის საქალაქო სასამართლოში კიდევ ერთი განხილვა მიმდინარეობს 11 საათზე ვლადიმერ ბედუკაძის და მკურნალიძის და მათთან ერთად ბრალდებული 15 პირის საქმის არსებითი განხილვა დაიწყო. დაცვის მხარე შესავალ სიტყვას წარმოთქვამს, რის შემდეგაც მტკიცებულებების გამოკვლევა მოწმეთა დაკითხვით მოხდება. 17 ბრალდებულს პროკურატურა ციხეში პატიმრების წამებასა და არაადამიანურ მოპყრობაში ადანაშაულებს. საუბარი ერთწოდებულ ციხის კადრებზე, რომელიც ვლადიმერ ბედუკაძემ გადაიღო და გაავრცელა. თავად ბედუკაძეს ბრალი 7 ეპიზოდში ედება. ჟურნალისტი გამოძიება ერთწოდებული კარანტინის დაშლის ფარცე დავება, სასამართლო პროცესი დახურულია. თავარი იყო მხილებულიყო დანაშაული და შემდეგ მისი პასუხისგებლობის საკითხი როგორ დადგებოდა, ამაზე ეს ადამიანი არ ფიქრობდა. შეუძლებელი არ დავაფასოთ ეს თავგანწირვა ამ ადამიანის და მითუმეტეს არსებობს სისხლსამართლის კოდექსში მუხლი, რომელიც გვეუბნება, რომ თუ კი ადამიანის უშუალო ხელშეწყობით არის გახსნილი განსაკუთრებით ძიმე დანაშაული, მის მიმართ უნდა შეწყდეს სისხლსამართლებრივი დევნა.